გადაცემა გრძელდება ჩემო ძვირფასო და საყვარელო მაყურებელო. Ახლა კი წარმოგიდგენთ სასწაულ ოჯახს. Მოკლედ ისეთი ბედნიერი ვარ და გახარებული, რომ ვერ წარმოიდგენთ. ჩემთან ეს ადამიანი, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ, ძალიან ბევრჯერ ყოფილა სტუმრად. Ის დღეს სხვარაკურსით წარსდგება. Zura Manjavidze tavis vashkatsebtan ertad. Mogesalmebit. Mogesalmebit. Rotsa modiodi bavshebtan ertad, ar megona ro amkhelebi iqna da vifikre akhla ra gaichere. Patarebi megona, kho. Patarebi megona ragatsato. Rogor akhar zura. Kargat, kargat. Uprosebi evidebian zogatas kamerasdan gamochenas da amiton patara bavshebtan ertad zamoalko aman dagabni albatche. Kho, sheileba. Rama interesebs uprosebi rato evidebian. Ar vicea, ești tipajebi are, ne zic, meram de nadat, ouri de beli, ora se cu atât ecran, zic, am o cină, zic, ești piri kitari, da. Pavșo bi da n-ar mi-o aciuie, moglet. Moglet, cu un hart trupe, bi. Romeli hart uprosi. Ne, ar uprosi, oțicu. A, oțicu ti tu prosi, hart. Teli oțicu ti ce gilie, da. Gdzno, optavs ro uprosi, hart. Ara. Ciu bopt, hodne tu ara. Ro, raze ciu bopt. Ყველა ფერზე. Luca, mama s-a văzut gitar singura, tu? Ei, an singura se mete după gitară de tăcuram gitar, mara. Ah. Singura este tot ferică. A pierd gătul muzică, tu arici ger. Mama s janci, ara magram bragat că îmi vii cu acasă. Mama s janri ar muncăs tu rășii așa cum e. Upro tână mi droiște nimic. Dar ză mă mojole bulia, mama s janri tu rășii așa. Ara, ara. Upro cala curiște nimic, na. Este un lucru საკლუბო სიმღერებზე არიან გადართულები და სხვათა გეგმებში აქვთ ბენდის გაკეთება. Ემ ბენდი ალბათ რა ვიცი მანჯავიძეების. Ეხლა მოიგეთ. Შეიძლება მე მიმიწვიონ როგორც ის რა ქვია მოხუცებული ექსპერტი. Უფროსებიც ტყუპები არიან თუ არა? Ara, tânim de rulă tare, nu știu ule privat. Sami bici de erti gogo. E bato. Picro pro, dam tavre, mă guață eu ba. E, e. Marsla. E, mi tore, ha, uke, ce mi uprosi uaji, da, curți nebulia, da. Velo de bihla, mi izgan. Șuilișu. Șuilișu, srat, mă unda, da, na hot. Rama interese, psi ci bice bom. Ai mama sudi tu se bebi. Mă uit. E să-i. Da, asta. Rosa, ce bobt mi-a dat uga, are interese pentru mine, dar nu știu, ori e etnaia, ori e etnaia, tu ce bobt. Natalia. Și ei leva că idei strava să zim oi șolos nerubi, ai să ai tot roari posca să prezevelim. Magram, mai ce și leva cum. Ai garce, ce bobt, ce au de urhol, mi-am denat hrma, aris hol, mi-am zis, am conflict, e bistrom, e dar oricum, dar ca e roșu, e ureca, am izgamo, da. Am itom, mirceu niaru, ai ragața, uproșe, ne bizdon, ne-am de dau, ai noru, ar șei leba, mat ce bobi. Țana, halgas, duat, gamoi, urebi, arți kit hava, sax, mara, mai intram de inteliza. Ormos dar roat li sau. Ormos dar roat li sau. Exact. Ai și na huliu, ai și niari. Gishi, gata, gheti. Ke, scoate joris, ai să te. Mi se tici și cu acahal gazduri, a se face. Zoga de faușobi de nai, am atasak și rovi ca un imdenat guian, tamet cu garda de hisasak, a se șem de gase, șem de crom, ai trobe mom. Sac și tu care se tim hiarul, de zan. Și e cât hiar. Aris. Ei, e clar, e tiram, mi-e de rogit, hrat. Visi ideea iho, an rogor dait anhmet, aram gonia, șeile băut stebi. Rom sahshi qavt gveli. Ara marto be. Ara marto kide qavt rame? Ra qavt? Ori gekoni, erti zan. Gekoni ra ari mains tkve. Gekoni unda mitkhra ra, indo ro me bekontan asi. Ori ogon tan eseti khuli ki ara kuchashi ro darbis ta ragats. Kho. Chamoqanilia, anu. Didi. Sakartveloshi ara. Patarebi arian es 20-30 cm-amde. Es mis ro elaparakebi? Ara. Apoi, rad, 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 Moglet sahshi guacus terariumi da, se ni momlele biarian, moglet rogot chamotuali tavidan, rai bucaus. Ori gekoni, erti gueli, erti zazuna, Zahli, e mai uitat de bahom, e chiar de 10
ანუ განსხვავებულების ჩამოთვლა მიზეს ხოლმე. Კიდემ წერები მყავს ფეტუშჭიები, ანუ მატლები, რომლებსაც ვაჭმევ კიდე. არაკნები არიან ოღონდ. დუბიები ქვიათ, ანუ ცოტა სხვანაირები არიან და მაგას ეხლა შეიძლება რომ ტარა გადახავს. აი მე ვეღარ შევდივარ იმას. ძალიან გთხოვ, მომიყევი შენ ბავშვობაზე. შენ როგორი ბავშვია? ხო, გადასარევი ჭკვიანი, ლამაზი, ცელქი, მაგრამ რასთავარი მე ძალიან მიყვარდა ცხოველები. ყველანაირი ცხოველი, მაგრამ ასეთი გადარეული არ ყოფილა, ასე თქვა, ქვეწარმავლებს. მე უფრო წაღლები, კატები, ესე ცხოველები და დღემდე მიყვარს რა თქმა უნდა, მაგრამ ამათმა ძალიან გააფართოვეს ასე ვთქვათ თავის ოდნები. აგეთ სანდრო წერს, რა ქვია, ვიდეო ბლოგებს ასე ვთქვათ, სადაც ხსნის როგორ უნდა მოუარო ცხოველებს ან პირიქით უცნაურ ცხოველებზე, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და აი ეს რაც ჩემში იყო, ეთყობა ეს ბავშვობაში, ამათში უფრო გამწვავებულად გამოვლინდა. და ზოოპარკში ცხოველების ისინი ნატურალისტები არიან, ულიან ცხოველებს. სანდროს მაგალითად ზოოვეტერინარობა უნდა, ლუკას ზოოლოგობა და აი ესე მიმართულებით წავიდნენ. ხვლიკებს იჭერენ, ესე იგი არ ვიცი რა სიჩქარით და როგორი წარმატებით, სადღაც გაირბინა, ხოპ ხოპ უცებ დაჭერილი ხავს მოყვანილი და ესე შემომაპარეს ჯერ, ნუ კარგახანი ასე ვთქვათ წალებს რო ვთქვათ მაბამდნენ. რაღაცა ისე კარგად ვისწავლით, წიგნს ავიკითხავ. დედა რა შვება ამ დროს? ჩვენ ოთახი აღარ შემოდის. ეშინია? თავიდან ეშინოდა, მაგრამ ეხა მიეშვია ზაზუნას მოვლაში გვეხმარება კიდევაც. მანამდე კიდე დიდი გველი ყავდათ ის როგორც იქნა გავაჩუქეთ. გავაჩუქეთ. ხო არ გაუშვით, სად მესახში გვარდასრიალებს. ხო, ზოოპარკში მიიყვანეს ის. მომიზნე რა მაინტერესებს? გველ სახელი ქვია? კი. რა ქვია? ჰაკუ. შხამიანია? რას ამბობ, შხამიანია? არა, ესეც საყვარელი მახჩობელაა. მე ახლა გაოცებული რო გისმენთ და თქვენი მიკვირს, ესე კი არ არის რო იცოდეთ. მე მყავდა მელა პეკინზე კორპუსში, 6 თვე ვზდიდი მელას. ვა. მყავდა ვირი პეკინზე კორპუსში ასევე? არა. ეს უკვე ეს იყო. ეგ ნახი მაქვს კი. ხო. მელა არ ვიცი. ყავდა შვილის ნუკრი. ვა, რას მე. აუ, ხო, ძალიან ბევრი ძაღლის ჯიში მყავდა, ძალიან ბევრი. მყავს კატები. ეხლა დავიწყე ქათმების შეგროვება, სხვადასხვა ჯიშის ქათმები და თქვენ თუ იცით, კურდღლის ბეწვი აქვს ქათამს. სასწაულია. ისე ხვლიკი საშიში არ არის, ხო? გაჩნია. ეზოში დადის ხოლმე ჩემთან კეთილებს. არა, საქართველოს შეშულები არ არის. არა. ეს კი არა გველიც, 1-2 გველი არის ხამე. საქართველოს სად გაგვიგია ბოლოს, რომ გველის ნაკმენი თვინმე გარდაცვლილიყოს. მე მიდრეკილება მქონდა სულ უცნაურ ამბებს, რომ ყვებოდნენ, ეს მახსოვდა და მახსოვს ბებიაჩების დედა მიყვება ესეთ რაღაცას, რომ გველს რომ დაინახავო, წითელი ნაჭერი უნდა გადააფარო. ეს წითელი ნაჭერში გაეხვევაო და გველსო აქო ნატურის თვალიო და ამ წითელ ნაჭერშიო ჩადებსო ამ ნატურის თვალსო. მერე რო გამოვაო დარაჯობსო. უნდა მოასწო, აიტაცო ეს წითელი ნაჭერი და გაიქცეო. გაიქცე, მოგდევს ეს გველი. თუ მიეფარე, სადმე ეკითხება ბალახს, აქ ხო არ გაულია, იქ ხო არ გაულია და სადაც არ უნდა წახვიდე მოგაგნებს. თურმე დინარეში უნდა გაიარო, იმიტომ რომ წყალს რო ეკითხება, წყალი ჩავლილია უკვე. თეატრში აი ესე თქვენი ხელა ვიქნებოდი, მოვდივარ ესეთი აღმართზე, ავდივარ და ხედავ გველი. გავბივარ სახლში და ვფიქრობ, რა გვაქვს წითელი? გამახსენა რომ მუთაქა გვაქვს, რომელსაც წითელი პირი აქვს. გავრბივარ და მომდებს ბებიაჩემი, იმიტომ რომ არაადეკვატური რაღაცა ჩავიდიდე. სად მირბიხარ მოტრიალდი? გველმა ნატრისთვალი და მივრბივარ მომდებს. მივედი სადა და ხდებოდა გვე. როგორ გული დამწყდა. მე მაშინ დავკარგე ნატრისთვალი. მაგრამ ვერ მიუსარი. ისეთი მეოცნებე ვიყავი, რომ ეს ნატრის თვალი მერე სხვა რამეში ვიპოვე. მაინტერესებს თქვენი გეგმები. ლუკა რას გეგმავს? ფიქრობ, რომ მეცოლოგიის მხრით უნდა წავიდე პროფესიის მხრივ და ასევე ბენდის გაკეთებას ვაპირებთ ეს მუსიკალური მხრით. ესე იგი, მე ვაპირებ ვეტერინარობას და ასევე, ანუ გეგმაში გვაქვს უკვე ბენდის გაკეთება, შეკრებილები ვართ უკვე, მარტო რეპეტიცია გვჭირდება და დაკვრა შეგვიძლია უკვე.
Vingeș mare bat magaș mare. Vingeș mare bat. Cioi nimic o bari nici a găvoază. Eli spenciu Kraus, magis mai coprebit. Așa e da. Zândi tima toba mi dau trei nici asro. Anu amis chansi mă cuz. Ძალიან კარგი. Სხვათა შორის ემზა დებაკ იდევაც რაღაც ქართულ სიმღერებში სლათის არ არის, კვანცა სარიშალამბერიძე, რომელიც ძალიან რაც მოვასწარით ახლა ერთი თვე იარა და მე კარანტინი დაემთხო მე, მაგრამ აპირებს შემდეგ გაგრძელებასაც და ნახოთ. სხვათა შორის აქვთ რაღაცები, ახლა დღესაც შეიძლება ერთი ორი სიმღერა შემოგთავაზოთ, ნახოთ. შენ მინდა მადლობა გითხრა, აი სიმღერა რომელიც მოამზადეთ, ხო? აი 100 წელი ალბათ ვერ გავაკეთებდით, ვერ მოვიდოდით ამ მომდე კონდიციამდე, რომ ერთად დამსწდარიყავით და გაგვეკეთებით ეთებინა და მით უფრო სამხმაში. აი ესე რომ დამსწდარიყავით და ხმებში გაგვეკეთებინა, არასდროს არც დრო გქონდა, არც ხალისი, ახლა შეატყობდით ერთმანეთთან ამატურთიერთობას და არასდროს არ გამოგდიოდა და რაღაც ესეთ ფორს მაჟორში აღმოჩნდით, რომ სიმღერა უნდა გვემღერა. აი მან გვაიძულა რომ გაგვეკეთებინა, ნუ ნერვების ზოგი რაღაცის ფასად, აი ეს კი დიდი კი არაფერი, მაგრამ აი ესე სახალისოდ შენი გადაცემისთვის სპეციალურად გავაკეთეთ სიმღერა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ექსკლუზივი მაქვს ახლა. აბა გთხოვთ ინსტრუმენტებს, კიდე რა გაქვთ? Ой, ეს რა? ეს რა? ვაიმე მე მგავს. მე მგავს და მართლა რა არის? ანუ უკულელე არის, ჩოლგვია. უკულელე? გიტარი და უკულელეთი შესრულებული სიმღერა. ყაყაჩო. ყაყაჩო. მანჯავიძეების ოჯახი. დავიწყოთ. Marjuena guijris vashkase, mekhmli tavgapavdris risvas, chemi toalebis kashkase, chem vavilebi akhare, vardebis molas kharashos, daguze gadmo makhare, makhsheni bagis khachjo, chem vavilebi akhare. Moklet gadasarevi iqo ai khare vetsadet qolanairat da modi kida ertit khovna ai adre iqo khome ცალი ფეხით ყوار მოსულხარო ბაცო, ორი ფეხით მოყედიო. მეორე სიმღერაც დააგუგუნეთ. მეორეს რა სიმღერებს? მეორე სიმღერა აი მე და სანდრო ვეცდებით რომ ვიმღეროთ. პიანინოზე შეასრულებდა ახლა თვითონ რო იყო სამი საშუალება, მაგრამ გიტარაზე მე ვთხოვე რომ არემ მე და მაკრევინე მეთქი პარემ გიტარაზე თუ მეც მოასრებთ ხო შენ თვითონ პიანინოზე დაკრას თქო და ერთ სიმღერას კიდევ შეგისრულებთ. მოკლედ ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე გიტოვებ სიმღერას დროებით. Să vă mulțumim.
რაცას ალბათ არ ყოფნის სიტყვა ანარენდობა ამზიანამით როგორც უაზროთ ნაქვა მისი ყვა საკვამურიდან ამოდის კვამლი ვიღაცას ალბათ არ ყოფნის სიტყვა ანარენდობა ამზიანამით უღრმესი მადლობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად.